სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგიამ გამოაცხადა გადაწყვეტილება, პრინციპში ასეც იყო მოსალოდნელი და მარტივი იყო პროგნოზირება, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებდა მოსამართლეთა ეს კოლეგია. ითქვა, რომ დავით კეზერაშვილმა, ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელმა, 5 მილიონ ევროზე მეტი უნდა გადაუხადოს თავდაცვის სამინისტროს. ეს მიუხედავად იმისა, რომ არაერთი შეფასება გაკეთდა იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობდა კონკრეტული მტკიცებულებები, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ ეს წვრთნები ნამდვილად ჩატარდა საქართველოში, თუმცა მიუხედავად ამისა, სასამართლომ უგულებელყო ყველა კონკრეტული არგუმენტი, ყველა კონკრეტული მტკიცებულება ამ მიმართულებით და როგორც იყო მოსალოდნელი, დააკმაყოფილა, მოკლედ, და ძალაში დატოვა გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელმა თავდაცვის სამინისტროს 5 მილიონ ევროზე მეტი უნდა გადაუხადოს. ქეთინ ადიბაიძე, ჩვენი ჟურნალისტი, მუშაობს, როგორც იცით, სააპელაციო სასამართლოში. სწორედ მას ვთავთ პირდაპირ ეთერში, ის შემოგვიერთდება სტუმრებთან ერთად და მოვისმინოთ პირველი შეფასებები ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ქეთი, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხარ. ლუკა ესტუთია. დიახ, მესმის თქვენი ხმა. ლუკა ესტუთია, დავტოვეთ ხტომათა დარბაზი, სადაც მოსამართლე ოთარ სიჭინავამ გამოაცხადა გადაწყვეტილება დავით კეზერაშვილის შემთხვევაში უცვლელად დატოვა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება 5 მილიონიანი ზიანის ანაზღაურებასთან დაკავშირებით და დავით კეზერაშვილს ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელს დააკისრა 5 მილიონის ზიანის ანაზღაურების გადახდა. სულ რამდენიმე წუთი მოანდომა ოთარ სიჭინავამ ამ გადაწყვეტილების გამოცხადებას. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ის გადაწყვეტილება, რომელსაც ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებლის ინტერესების დამცველები ელოდებოდნენ. წინასწარმდეგობის განმავლობაში მათ არაერთხელ გამოუხატავთ ვარაუდი ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი რაიმე განსხვავებულ გადაწყვეტილებას არ ელოდებიან, რადგან სასახად აღნიშნავენ ამ საქმის პოლიტიკურ მოტივს. და დღეს სწორედ გამოაცხადა ოთარ სიჭინავამ ის გადაწყვეტილება, რომელიც მოულოდნელი არ აღმოჩნდა ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებლის ინტერესების დამცველისთვის. ეს ნიშნავს იმას, როგორც განმარტავენ ეს ხდომის დაწყებამდეც, რომ კიდევ უფრო რეალური ხდება პრობლემები, რომელიც შეიძლება შეექმნას სამაუწყებლო კომპანია ფორმულას, რადგან როდესაც ახსრულების ეტაპზე გადავა ეს პროცესი, შესაძლოა დღის წესრიგში დადგეს ტელეკომპანია ფორმულას დაყადაღების საკითხი, რადგან ტელეკომპანია ფორმულა არის ერთადერთი აქტივი საქართველოში დავით კეზერაშვილის. ამ წუთებში, როგორც ხედავთ, ოთო კახიძე, ინტერესების დამცველი, ნაკეთებს განცხადებას, ასევე გიორგი მშვენიერაძე მას დატოვას ხდომათა დარბაზი. მე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ ოთო კახიძის განცხადებას, რომელიც ახლა ამ წუთებში მედიას ესაუბრება. რომელიც ადგენს მსჯავრდებას, როგორც შემიმარწმუნებლის, ისე მაშინდელი თავდაცვის მინისტრის მიმართ, იმის გამო, რომ თითქოს თვნები არ ჩატარდა, ამას ჩვენ დღესაც არ ვეთანხმებით. არაფერ არ დაეკისრა, იმიტომ რომ ანუ ნახეთ, თავდაცვის მინისტრის მსჯავრი დაედო გაფლანგვისთვის და შემიმარწმუნებელს გაფლანგვაზე საერთოდ არ ჰქონდა მსჯავრი. ამიტომ ვისაც დაუდგინდა გაფლანგვისთვის მსჯავრდება, მასე დაეკისრა ზიანის ანაზღაურება. თუ შეიძლება პირდაპირ ეთერში მუშაობთ, ამიტომ ახლა შემოგიერთდით და კითხვებს დაგისვამთ ხოლმე ოპერატორთან, ჩემსკენ გადმოინაცვლოს. თქვენი მარცხნების ალექსანდრე ნინუას საკითხთან დაკავშირებით, ასევე დავით კეზერაშვილის საკითხთან დაკავშირებით, მაყურებელს რომ განუმარტოთ, რა გადაწყვეტილებები დადგა სასამართლოს მხრიდან, თბილისის სააპელაციო სასამართლოს მხრიდან, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ მოისმინეთ კომენტარი. კეთილი, სამართლებრივად რომ სრულფასოვნად განუმარტოთ, ეს საქმე არ ეხება სისხლის სამართლის მსჯავრდებას. ეს არის სამოქალაქო ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა თავდაცვის სამინისტროს მხრიდან. უზენაესმა სასამართლომ სისხლის სამართლის საქმეზე გადაწყვეტილება გამოიტანა და ალექსანდრე ნინუას შემმარწმუნებელს სამსახურებრივი გულგრილობაში დასდო მსჯავრი, ხოლო დავით კეზერაშვილს მაშინდელ თავდაცვის მინისტრის გაფლანგვაში. შემდგომ თავდაცვის სამინისტრომ შემოიტანა სამოქალაქო სარჩელი, რომ თანხა, რომელიც მათი მტკიცებით გაიფლანგა, ანაზღაურებულიყო და შემმარწმუნებელი და თავდაცვის მინისტრი სამართლებრივად თანამონაწილეებად არ ითვლებოდნენ. ან თვითონ სასამართლოს არ უთქვამს უზენაეს სასამართლოს, რომ ისინი იყვნენ თანამონაწილეები საქმეში. ამიტომ პროცესუალურად არასწორი იყო მოთხოვნა შემმარწმუნებლისთვის ზიანის ანაზღაურების. ეს იყო მიზეზი, რატომაც სასამართლომ ეს გადაწყვეტილება მიიღო და რასაც დაეფუძნა ჩვენი სააპელაციო საჩივარი. აქვე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ თვითონ მტკიცებას, რომ წვრთნები არ ჩატარებულა,
რასაც პროკურატურა აპელირებდა. ჩვენ დღესაც არ ვეთანხმებით, ვინაიდან არსებობს მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომ ცნები რეალურად შედგა, ჩატარდა და ამ ხრი უზენაესი სასამართლოს იმ გადაწყვეტილებას, რომლითაც მსჯავრი დაედო ჩვენ მარწმუნებელს და თავდაცვის, ჩვენ არ ვიზიარებთ. ბატონო, რა დაინახა უზენაესმა ინსტანციამ ამ საქმეში ისეთი, რაც პირველმა ორმა ინსტანციამ ვერ დაინახა? მათ შორის სააპელაციო ინსტანციამ, რომელმაც ამ სასამართლოს კი, ანუ თვითონ უზენაესი სამართლოს ის გადაწყვეტილება ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ვინაიდან აი მარტივად რომ ვთქვათ, აი დღეს გამოცხადდა გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილების გამოცხადებას ჩვენ დავესწარით. რომ მოხდეს ისე, რომ სხდომის დივანმა ამ გადაწყვეტილების გამოცხადების ოქმი ვერ შეადგინოს, არ შეადგინოს ან დაავიწყდეს შედგენა. ეს ხომ არ ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება არ გამოცხადებულა. დაახლოებით ასეთი ვითარება გვაქვს ცნებთან მიმართებაში. არსებობს ცნები, რომელიც ჩატარდა ისრაელელი ინსტრუქტორების მეშვეობით. ამის დამადასტურებელი უამრავი მტკიცებულება არსებობს. მიღება ჩაბარების აქტის გარდა, რომელიც ვერ შედგა, იმიტომ რომ იყო ფორსმაჟორული გარემოები აგვისტოს ომის სახით და აქედან გამომდინარე დაასკვნეს, რომ თითქოს არ ჩატარდა წვრთნები, რაც სწორი მტკიცება არ არის. მაგრამ ეს არის ისეთი სამართლის ნაწილი, სამოქალაქო სამართლის შემთხვევაში აქ უკვე პროცესუალური საკითხებია, ვის უნდა დაეკისროს იმ ზიანის ანაზღაურება, რომელიც დაადგინა უზენაესმა სასამართლომ. ამ შემთხვევაში ჩემი მარწმუნებლის თანამონაწილეობა იმ დანაშაულში, რომელსაც კეზერაშვილს დავებოდნენ, საერთოდ არ ფიქსირდება. ამიტომ ამ ნაწილში პროცესუალურად ეს გადაწყვეტილება სწორია, თუმცა შინაარსობრივი ნაწილში ისევ შევით, რა თქმა უნდა, ჩვენ აზრზე და ჩვენ პოზიციაზე, რომ თავად ის გადაწყვეტილებაც არ არის სწორი. დიდი მადლობა უსმენდით ოთარ კახიძეს, ალექსანდრე ნინოას ინტერესების დამცველს. გიორგი მშვენიერაძე, შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მას კიდევ ერთხელ დავუსვათ შეკითხვები სხდომის უკვე პროცესის დასრულების და გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ. გიორგი, რას ნიშნავს ეს გადაწყვეტილება თბილისის სააპელაციო სასამართლოში და რა იქნება ამის შემდეგ? ძალიან მწუხარო ეს თემი და თვალახეულის ნაცვლად ყურდახშობილი აღმოჩნდა და ჩვენი კანონიერი მოთხოვნა სასამართლოსადმი, რაც ეხებოდა პირველი ინსტანციის უკანონო გადაწყვეტების გაუქმებას, სასამართლომ არ გაითვალისწინა. კიდევ ერთხელ ვაუხსნათ ძალიან მარტივად, მთელი ეს სამართალ წარმოება დაწყებულია იმიზნით, რომ პრობლემები შექმნას ტელეკომპანია ფორმულას, იმიტომ რომ სხვა არანაირი ქონება დავით კეზერაშვილს, რომელზეც შესაძლებელი ამ გადაწყვეტების აღსასრულებლად მიქცევა, არ გააჩნია გარდა ტელეკომპანია ფორმულას მართველი წილისა და შესაბამისად მთელი ეს სამართალ წარმოება წამოწყებულია სწორედ ამ მართველი წილის წასართმევად, რათა ტელეკომპანია ფორმულას სარედაქციო პოლიტიკაზე მოახდინოს ხელისუფლებამ გავლენა. ეხლა რაც შეეხება თავად შინაარსს, არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ხელისუფლება სასამართლოში, თავდაცვის სამინისტრო შემთხვევაში სასამართლოში, როდესაც წამოიღოს არჩევნები, მას უნდა მოეტანა კალკულაცია, თუ კი რამე ზიანზე დაობს, რა შეფუძნება ეს კალკულაცია და ეს არ არის მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს საბუღალტრო დოკუმენტებში არსებული ჩანაწერი დებიტორული დავალიანების შესახებ, რადგანაც დებიტორული დავალიანების ჩამოწერას, როგორც თავადვე თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები ადასტურებენ, მხოლოდ მიღება ჩაბარების აქტის ხელმოწერა ჭირდებოდა და ტექნიკურად არ იყო დოკუმენტი შედგენილი. მთავარი საკითხი არის, რომ სამხედრო წვნები ჩატარდა თუ არ ჩატარდა და ამაზე ჩვენ ცალსახა წარუდგინეთ მტკიცებულებები, მყარი მტკიცებულებები სასამართლოს, რომელშიც ასახულია როგორც წვნები ჩატარების ვიდეო კადრები სხვადასხვა სამხედრო ბაზებზე, მონაწილე ინსტრუქტორები, მონაწილე პირები, მოწმეები, რომლებიც ადასტურებენ ამ წვნებში მონაწილეობას და შუალედური ანგარიში, რომელიც წარდგენილია. ამიტომ აპელირება იმაზე, რომ ამ წვნა არ ჩატარდა და ამ ზიანი დადგა, არის მხოლოდ თვითონ გამოწვეული მიზეზი, სწორედ იმიტომ, რომ ტელეკომპანია ფორმულას კონდეს. იქნება თუ არა უზენაესი ინსტანცია სამოქალაქო დავასთან დაკავშირებით ზიანისთან? ჩვენ ყველა ინსტრუმენტს გამოვიყენებთ, ცხადია. მიუხედავად იმისა, როგორი მოლოდინი შეიძლება გქონდეს სასამართლოსგან, იმ სასამართლოსგან, რომელიც სხვადასხვაშორის გუშინ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ძალიან კრიტიკულად არის შეფასებული და ყველა ის მანკიერება აღწევდი, რა ჩვენ სასამართლოს სისტემას ჭირს, ჩვენ ამ მექანიზმს მაინც გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ფორმალური ვალდებულება, თუნდაც იმიტომ რომ მომავალში მოგვეცეს საშუალება საერთაშორისო ინსტრუმენტების გამოყენების. დიდი მადლობა თქვენ უსმენით გიორგი მშვენიერაძეს, რომელიც ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებლის დავით კეზერაშვილის ინტერესებს იცავს და როგორც ის ამბობს და როგორც თქვენ მოისმინეთ, პოლიტიკურს უწოდებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოაცხადა თბილისის სააპელაციო სასამართლომ, ისევე როგორც პოლიტიკურს უწოდებს პირველი ინსტანციის მიერ ზიანის ანაზღაურების საქმესთან მიმართებაში მიღებულ გადაწყვეტილებას და უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას, ეგრეთ წოდებული წვრთნების საქმესთან დაკავშირებით უკვე სისხლის სამართლებრივ დავაზე არის ამ შემთხვევაში ლაპარაკი და როგორც მოის
მინათ ინტერესების დამცველი ამბობს, რომ თავარი სამიზნე აი ამ საქმესთან დაკავშირებით ბოლო პერიოდის განმავლობაში მიღებული აი ამ გადაწყვეტილებების არის სწორედ ტელეკომპანია ფორმულა, რომელიც დავით კეზერაშვილის ერთადერთი აქტივია საქართველოში და რომლის მიმართაც საფრთხე რეალურია, რომ შესაძლოა ის სერიოზული ფინანსური პრობლემების და არამხოლოდ ფინანსური პრობლემების წინაშე აღმოჩნდეს. გიორგი მშვენიერაძე მას ახცენდა და მე მაყურებელ საქმეს შევახსენებ, რომ საჯარო გახდა 2022 წლის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, სადაც მოხვდა სწორედ ეს საქმე, დავით კეზერაშვილის ეს საქმე, როგორც საფრთხე მედია გარემოსთვის საქართველოში და როგორც საფრთხე კრიტიკული მედია ორგანიზაციისთვის, რადგან მის დამფუძნებელს ეხება სწორედ საკითხი. თბილისის სააპელაციო სასამართლოში პროცესი დასრულებულია, დაახლოებით 2-3 წუთი დასჭირდა ოთარსი ჭინავას იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება გამოეცხადებინა, ჩაბარდებათ მხარეებს გადაწყვეტილების სამოტივაციო ნაწილი და ამის შემდეგ უკვე როგორც დავით კეზერაშვილის ინტერესების დამცველმა განაცხადა, სამართლებრივ დონეზე გამოიყენებენ უკვე შემდეგ ბერკეცაც, რაც ნიშნავს სავარაუდოდ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრებას უკვე უზენაეს ინსტანციაში, მას შესაძლოა გადაწყვეტილება არის ასეთი თბილისის სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება და ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელს დავით კეზერაშვილს დააკისრა 5 მილიონიანი ზიანი ეგრეთ წოდებული წურთნების საქმესთან დაკავშირებით.